ბრძოლა აქვს მოგებული ჩვენსთან ამ მამულეს და აღსანიშნავია ძვირფასოთელი მაყურებლებო მე შეგახსენებ და ის მოყვარულს რომ 10-დან 9 შეხვედრა გიორგი კანდელაკმა ნოკაუტით პირველ ან მეორე რაუნდში დაასრულა გამონაკლისი კომპლოთ მეხუთე ორთაბძოლა ჩეხ ფუსაშეკთან აი როცა გიორგი ასე ვთქვათ ტრავმირებული წარდგა ამ შეხვედრაზე გახსოვთ მან ფეხის ტერფი დაიზიანა აი შუშას დაადგა ფეხი და 6 ნაკერი ამოუგეს წინა დღით და აი ნაოპერაციერი გავიდა რინგზე და ეს იყო ფულები და აშკარა უპირატესობით 52-3 დაამარცხა მეტოკე 10 შეხვედრიდან მხოლოდ 1 მოიგო ფულებით ისეთ აშკარა უპირატესობით დანარჩენი კი ნოკაუტი პირველ და მეორე რაუნდში აი გუშინ პრეს კონფერენციაზე შეშეკითხვაზე დაამთავრებდა თუ არა ამ პირველ ორთაბრძოლას პირველ ან მეორე რაუნდში ნოკაუტით გიორგი კანდელაკმა თავი შეიკავა და ნახოთ ყველაფერს ყვანილ დღე გიჩვენებს მაგრამ ის სტენი ის ლიქია გამეთახლება ბატონო თუ ეს არის შეტევა უკვე პირველი წუთებიდანვე თუმცა მაყურებელი უფრო საინტერესებს მაყურებელს აქ უფრო დიდხანს გრძელდება კრივი მაგრამ სხვა ასეც არიან თავად მონაწილენი მოკრივენი და თუნდაც თავარია გამარჯობა და რა მნიშვნელობა რომ რაუნდში ასე არის ბატონო მადლობა ასია დღეს ჩვენ გამარჯვება გვინდა და ამას არ აქვს მნიშვნელობა როგორ მოიგებს იჩუბებს რა რაუნდს თუ პირველ თუ მეორე რაუნდში დამთავრდება შეფედა არსებითად მნიშვნელობა არ აქვს თავარია ჩვენ ეს შეფედრა მოვიგოთ აი ნამდვილად აი გუშინ ძალიან ოპტიმისტურად არიან განწყობილი მთელი ბანაკი რომელიც გიორგი კანდელაც ახლავს აქ ბათუმში ფრენკ მელოუნი თავარი მენეჯერი და ესი უგარელი თავარი მწვრთნელიც ყველანი რომლებიც გვერდში ვდგანენ გიორგი კანდელაკს ამხნევებენ ამ ბრძოლაში და ფოტოშორის დამეთა ალბათ დამეთახება ბატონი ავტორი რომ გიორგი კანდელაკი ორმა ფსიქოლოგიურ დაწოლას განიცდის და ძალიან ძნელია თვითფასოთელი მაყურებლებო მშობლიური მაყურებლის წინაშე ათასობით მაყურებლის წინაშე გამოსვლა მაყურებელი მხოლოდ მოგებას ითხოვს შენგან ასე არ არის ბატონო ავტორი აბუნდა გასია არიან მოგრივები რომლებიც საკუთარ კედლებში უფრო ლამაზად ბრძოლობენ, ლამაზად გამოდიან, არიან მოგრივეები, რომ როგორ აქვსა, აი ფსიქოლოგიურ ზეწოლას გძნობენ, რომ აი სულ უნდა და იმის განცდაშია, რომ ლამაზად გამოვიდეს, თავისი გულშემატკივრები გაახაროს, მაგრამ აი ყოველივე ამისათვის გიორგი აქ იჩუბებდა თუ საზღვარგარეთ, ყველანაირად მზად არის ფსიქოლოგიურად, რომ თავისი ერთ-ერთი ლამაზი ბრძოლა გუჩვენოს. ნამდვილად გიორგი კანდელაკი მზად არის. კიდევ ერთი დიდი სიხარული აჩუქოს სტადიონზე შეკრიბილ 10000-ობით მაყურებელს და მის მილიონობით გულშემატკივრებს თელ საქართველოში. ჩვენ მონიტორზე ხედავთ ძვირფასო ტელემაყურებლებო ხალხით გადაჭედილ ტრიბუნებს. დიახ, ყველანი მოუთმელად ამ მატჩის დასაწყისში არიან. აი სამყვანი აცნობს და გააცნო მეტოქენი აცნობს აჩთა კოლეგიას ყველას იმათ ვინც გვერდში უდგა გიორგი კანდელაც ვინაც დღეს წვლილი შეიტანა ამ ისტორიული ორთაბრძოლის ორგანიზებასა და მოწყობაში აი დღევანდელ მატჩზე მობრძანდნენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ავტონომიური რესპუბლიკის მეთაური ბატონი ასლან აბაშიძე და დღეისათვის აჭარაში სტუმრად ყოფი საპატიო ამერიკელი სტუმრები. დიახ, მიმეორებ ბატონი ასლანი კრივის დიდი ტყვიალი გახლავთ და სწორედ მისი უდიდესი დამსახურებაა რომ ეს ზღვა სიხარული დღევანდელი დღე გაითავისა ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკის მთელი საქართველოს ხალხმა, ქვეყნის მოყვარულებმა, სოფლის მოყვარულებმა, არა მარტო მათ. სტუმრებიც დიდი მატჩის მოლოდინშია. დიახ, რომანდელი წამყვანი აცნობს საპატიო სტუმრებს ამერიკელ სტადიონზე შეკრებილ მაყურებლებს და დაწუნებული ვარ, აი როგორ ხელავს განსაკუთრებით ბატონი ასლანი, ასევე როგორც კრივი და როგორი ერთგული კომბატი და შემოქმედია ჩვენი სასიკადულო ხალხთათვის პოსტატის გიორგი კანდელაკი მაჩის კომისარი ევროპული აი ყველაფერი მზათა რომ დაიწყოს ევანდელი ორთაბრძოლა და ჩვენ მოლოდინში ვარ საერთოდ ახასიათებს ოთურმი და გიორგი პროფესიულ კრივს აი ასეთი
წინა სამაჩო განწყობილება, აი ტანკენარი მომხიბლალი ქალიშვილები ისევე როგორც მიღებულია პროფესიულ კრიპში, აცნობენ სტადიონზე შეკრებილ მაყურებლებს, რომ იწყება პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი ამ ისტორიული დაუვიწყარი მატჩისა. აღვიჩიროთ მოთმინებით და ერთგვარი გულისხმანწყალით, ოპტიმისტური განწყობილებით, ვადენო თვალი ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამ მართლაც უკომპრომისო უშეღავათო და საინტერესო ორთაბრძოლას. აი ფრანგი არბიტრი პოლ ლეგრანი, საოცრად აი გამოცდილი არბიტრი აძლევს ნიშანს და ეს ისტორიული ორთაბრძოლა დაიწყო. როგორია დასაწყისი ბატონო ავთო, თქვენ დამეხმაროთ უნდა აი ამ ფინგის პერიოდში. დაიწყო ეს ერთ-ერთი საინტერესო ორთაბრძოლა. პირველი რაუნდი საერთოდ ასეთია, მოყვარულებს ის პროფესიონალებს გამოს დაზვერვას ვეძახით, კრივი სპეციალისტები, მოკრივები. ზვერავენ ერთმანეთს, აი ნახეთ, სულუკად მუშაობენ, დაუგონ ერთმანეთს სუსტი მხარე, ძლიერი მხარე. ალბათ თანდათან მეორე, მესამე და შემდეგ რაუნდებში უფრო დაძაბულ შედეგებს უნდა და ძლიერ დარტყმებს უნდა ველოდეთ. პირველი რაუნდი. აი, გააქტიურდა გიორგი კანდელაკი ბატონო ავტო. აი დაიწყო უკვე ნიმწყია მეტოქე კუთხეში და თავისი ყუმარისებული დარტყმების სერია განახორციელა. დაოგნებულია მეტოქე. არა რომ დამპერ დასაწყეს. ყოჩა გიორგი. მაყურებელი ამხნევებს. საყვარელ მოგრივეს ველოდით ბატონო ავტო ამ დასაწყის. არ ველოდი მიასე დასაწყის. არველოდი, მაგრამ გიორგი თავისი საუკეთესო სერიები გამოიყენა ახლა საუკეთესო დარტყმებს მარჯვენა პირდაპირი და ფემოდან უკავს საიდერ მარჯვენას, აი პირდაპირი დარტყმა თავში. ნახეთ ორივე ხელი ძლიერი დარტყმებს აღენებს, თითქოს გაოგნებული ჩანს ჩვენი მოწინააღმდეგე. გაოგნებული ჩანს არელოდან ამდილად ასე დასაწყის და ნახეთ შემდეგში. აი გიორგი თავის ტიქიაშია. აი კლავ კუთხეში ნიშნია მეტოქე. ხოჭა გიორგი წინვალეთ მისწონ ორივე ხელი. აკურებელთა სიყვარულს საზღვარი არა და მეტოქე. ბატონო ავტო გააგზელებს ამერიკელი. მგონი ვერ გააგზელებს, ისე გაისხლარდა, აი დამთავრდა საქმე. შოქშია ახლა, მიიღო დარტყმა. გაოგნებულია ქონდა თანაბრად დასაწყის. მიიღო უამრავი დარტყმა და ეს ბოლო დარტყმა გამაგვირგვინებელი იყო, რასაც აშკარა უპირატესობას ვეძახით. ნოკაუტიც იყო ჩემიაზე. ბატონო ავტო, თქვენ ისე მშვიდად საუბრობთ. 100%-ით იყავით დარწმუნებული თქვენი შერტერტი შეგირდის წარმატებაში. გილოცავთ თქვენს ამ წარმატებას, ულოცავთ გიორგი კანდელაკს და ულოცავთ აჭარის, ჩვენი ქალაქის, ბათუმის, საქართველოსი ყველა კრივის მოყვარულს, ჩვენი ლეგენდარული ტყავისხელთათვის ოსტატის ამ წინვალე წარმატებას. დიახ, არ დაურღვევია ტრადიცია გიორგი კანდელაკს. უკვე პირველ რაუნდში მოათავა სახნე. საზღვარი არა აქვს ვიმეორებ ტრიბუნებზე შეკრებილი ათასობით მაყურებლის სიხარულს. დიახ, რა მახსენდება ირონით, მახსენდება თუ როგორ გაკურებული იყო ქუჩინ ამერიკელი ზანგი მოგრივე და პრესის მუშაკებთან ინტერვიუში განაცხადა, როგორ ნოკაუტით უნდა მომიგოსო კანდელაკაო. თქვენ ხედავთ ეკრანზე, ხედავთ როგორ გაუგნებულია ტიმ ბოუდენი. არელოდა მისთვის უცნობი ქართველი მოგრივის 23 წლის პროფესიული კრივის სამამავალი ვარსკვლავის, აი ასეთ კუმბარისებურ შეტეველ პირველი წუთიდან, აი ასეთ ამანგრეველ, ასე თქვა, შეტევებს და ასეთ ბრწყინვალე გამარჯვებას. დიახ, ულოცავენ აი მისი სპარინგ პარტნიორი ზანგი მოკრივე კანდელაკისა, ყველანი რინგზე შეკრებილან და საზღვარი არა აქვს გიორგი კანდელაკის ბანაკის ყველა წევრის სიხარულს. აი თვითონ მივიდა, თავად მივიდა მეტოქე, ულოცავს, თავად ულოცავს, მოვიდა ასე ტიმ ბოუდენი, ულოცავს ეს 38 წლის მომგიმარი ზანგი გამოცდილი ოსტატი თავის ახალგაზრდა მომავალ პროფესიულ ვარსკვლავს ამ გამარჯვებას და ახლა ყველაზე საზეიმო ამაღლებელი წუთები
ხოლო რეგრანი ეს საქართველოსული პროფესიონალური არბიტრი შასე რანგი არბიტრი ახლა ახლა გიორგი კანდელაკის ხალხი ოგებულია მეტერფუნეთ სარაიტინგო ბრძოლა ბრძოლა უკვე პირველ რაუნდში გია ეს უფასო ელემაკურელებო ქართული სპორტის ქართული პრივის ერთი კიდევ დიდი გამარჯობა ერთი კიდევ ერთი ადასტილი ყინვალე ოქოს წელია ქართული კრივის ქართული სპორტის პატიანიში რინგზე კი გრძელდება მილოცვები ხედავთ მასპრედის წარმოადგენლებს სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებისა და ალბათ ნახოთ რა იქნება ამ წუთებში არადა თავარი საქმე გაკეთებულია გიორგი კანდელაკი გამარჯვებულია მეტერფეტე სარაიდიკო ბრძოლაში აი მონაწილენი მიემართებიან თავრობის პოზიციაკენ იქ სადაც საპატიო სტუმრები არიან და აი აჭარის უზენაესი საბჭოს მდგომარე ბატონი ასლან აბაშიძე და ამერიკელი სტუმრები მხურვალედ ულოცავენ ქართველ ძიმეტონოსანს აი ხედავთ თქვენ ამ წუთებს ამ წინვალე გამარჯვებას დიახ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობის მიერ აწეული თანადგომა უდანაზრე ამაგი ყველაფერი სათანადო დაფასდა გიორგი კანდელაკმა გაამართლა მთავარი ცხოვანი მაყურებლების ნდობა და დამსახურებული გამარჯვება ისე იმართა